ახლა უკვე სტუმარი გვერდება სტუდიაში. ალექსანდრე მოწერელია, სამეგრელო ზემოსავანეთის გუბერნატორია საქმეინდელის ეთერში და მასთან სასაუბრო ნამდვილად ბევრი გვაქვს. Arts meti arts ნაკლები კოლხური ღვინის ფესტივალია ამ კვირის ბოლოს უბდიჩში დაგეგმილი და ამაზეც აუცილებლად მოგიყვებით. თუმცა იქამდე გუბერნატორთან საუბარი ხანძრების თემით უნდა დავიწყოთ, რომელიც საქართველოს რამდენიმე რეგიონში დაფიქსირდა, მან შორის რამდენიმე კერა იყო სამეგრელო ზემოსავანეთის მხარეშიც. ბატონო ალექსანდრე, მოგესალმებით. მადლობა იმის რომ ხართ ერთთან ერთად. დილა ადრიან. რა ვითარება დღეს პირველ რიგში ამას კითხავთ ხანძრებთან დაკავშირებით. შეგვიძლია ვთქვა თუ რა, რომ თქვენს რეგიონში ლოკალიზებულია ყველა კერა? მიესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. ამ მომენტისთვის ხანძრები ძირითადად ლოკალიზებულია. სვანეთში თითქმის სრულად ლოკალიზდა. არის რამოდენიმე კერა დარჩენილი სალხინოში. კი. თუმცა მდგომარეობა სრულად კონტროლირებადია და ალბათ დღის მიზეზებთან დაკავშირებით თუ არის უკვე რა ეჭვი არსებობდა ბატონ ალექსანდრე, რომ არ შეიძლებოდა ეს არ ეხება მხოლოდ სამეგრელო ზემოსვანეთს, ყველა სხვა კერა ვთქვათ იქ აფხაზეთში გაჩენილიც მათ შორის რაჭაზეც ლეჩხუმშიც იყო რამდენიმე კერა, რომ წარმოუდგენელი იყო 9-10 ადგილას ერთდროულად ესე გაჩენილიყო და თან გეოგრაფია საკმაოდ რთული იყო თქვენთვის სამუშაოდ, გულისხმობ საგანგებო სამსახურებისთვისაც. იყო დაიტესტა თუ არა შესაბამისი სამსახურების მიერ ეჭვის ეს საფუძველი, რომ გაქარწყლებულიყო, ამაზე თუ იყო საუბარი? ყველანაირი, რა თქმა უნდა, ყველა ვარიანტი მოწმდება, თუმცა ჩვენ დღეს ვერ ვიტყვით, რომ გვაქვს რამე მონაცემი, რითაც შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო სპეციალურად საბოტაჟი, ამის საფუძველი ჯერ არ აგვა. ესაგებია. კარგი, კერები მას არის ფოთლოვანი მასა ძირითადად, ქვედა ზონა ჯერჯერობით შემოდგომისთვის დამახასიათებელი რისკებით, როცა ეს ხმელი ფოთოლი, ხო, შეიძლება დატოვებული იქნეს გაუფრთხილებლობით, ასეთი ვერსია უფრო არის განხილვად. სანამ ღვინის ფესტივალზე გადავალ, რომელიც ჰედლაინად მიყვება, ძველი ალექსანდრე მოწერელია უნდა მოვიხმო ხილის ინდუსტრიიდან. ანონსდებოდა თქვენი კოლეგებისგან სოფლის მეურნეობის სამინისტროში წელს საკმაოდ სერიოზული შემოტრიალება ინდუსტრიისა, მას შემდეგ რაც ფარასანასთან შედეგების სტატისტიკა დაიდო და მას შემდეგ რაც ლევანდელ მოსავალზე იყო განსაკუთრებულად კარგი პროგნოზები. რა ინფორმაციას ფლობთ გამომდინარე იქიდან, რომ რეგიონიც გიწყობთ ამაში ხელს, რომ ძირითადად თქვენთან ხდება ეს ყველაფერი? Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აღსანიშნავია ის, რომ თხილის ექსპორტიდან საქართველოში წლიურად დაახლოებით 170 მილიონი დოლარი შემოდიოდა. ბოლო 3 წლის განმავლობაში სამწუხარო სტატისტიკა გვაქვს, ახლოსაც არა ვართ საერთოდ ამ რიცხვთან. თუმცა წელს მოხდა ნამდვილად გარდატეხა მხრივ, ეს არის ორი მიზეზით, რა თქმა უნდა, გამპირობებული. პირველი, რა თქმა უნდა, ის, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ჩაატარა საკმაოდ მაღალ კვალიფიციურად ის ღონისძიებები, რამაც გამოიწვია ფაროსანას პოპულაციის შემცირება. თუმცა ეს არ გვაძლევს ჩვენ იმის საფუძველს, რომ ასე ვთქვათ, მშვიდად ვიყოთ. ამას სჭირდება მუდმივი კონტროლი. მაგრამ მეორე საკითხი, რომელსაც ჩვენ ყოველთვის ადრეც საუბრობდით ხოლმე, ეს იყო ცენარის მოვლა პატრონობა. აი ეს რაც აკლდა ჩვენს ფერმერებს. წელს ძალიან უბრალოდ შარშან, როდესაც დავიწყეთ კარდაკარსიარული და თხილის წარმოებელთა ასოციაციასთან ერთად დავიწყეთ ჩვენი ფერმერების გაწევრიანება, მე მინდა გითხრათ, რომ ეს იყო 1250 დაახლოებით ფერმერი გაერთიანებული და დღეს ფერმერთა ასოციაციაში 15000 განაცხადი არის შესული. ერთ წელიწადში თითქმის გაათმაგდა იმ ადამიანების რიცხვი, ვინც მოითხოვა და გაწევრიანდა ასოციაციაში. ამან რა თქმა უნდა ხელი შეუწყო იმას, რომ ჩვენ დღეს უკვე აღარ საუბრობთ იმაზე, თუ მოსავალს რა ეშველება. მოუვლით მოსავალიც გვექნება. მოუვლით გვექნება შესაბამისად მაღალი ხარისხის მოსავალი. და ფასიც უკვე მეტყველებს ამაზე. დღეს ჩვენ თხილის ფასი, თხილის გულის ფასი უკვე დაახლოებით 18 ლარია. ანუ გაუტეხავი თხილი უკვე 5-დან 7 ლარსა და 30 თეთრამდე ესე მერყეობს ხარისხის მიხედვით ისე. ანუ ყველასათვის დღეს, განსაკუთრებით ფერმერებისათვის,
ნათელია ის რომ თუკი მცენარეს მოუვლიან შესაბამის ღონისძიებებს გაატარებენ მათ შეუძლიათ მიიღონ მაღალი ხარისხის მოსავალი. ამ ასოციაციის წევრების ფარგლებში იღებენ შესაბამისად ისინი ინფორმაციას და უნარჩვევებს სწორედ ამ პირობების დასაკმაყოფილებლად. რა თქმა უნდა, ასოციაციაში გაწევრიანებამ ჩვენ მოგცა სახელმწიფოს საშუალება იმისა, რომ დავხმარებოდით უკვე ასოციაციას, მოგვემზადებინა მათთვის 60 აგროკონსულტანტი, რომლებიც უფასოდ ემსახურებიან ფერმერთა ჯგუფებს. ჯგუფები ასოციაციის მიერ იქნა ჩამოყალიბებული და მათ გადავეცით 2000-მდე შესაწამლი აპარატი. ამავე დროს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ წელსაც შეიძინა დამატებით აპარატები, რომ მომავალი სეზონისათვის ისევ გადავცეთ მათ. აქ არის ერთი მთავარი ფაქტორი, რომ სახელმწიფო ყველა ოჯახში ვერ მივა და ვერ განახორციელებს შეწამვლით ღონისძიებებს. გამორგანიზებულებამ ეს შესაძლებლობა მოგცა, ხო? რა თქმა უნდა, უკვე საკარმიდამო ნაკვეთებში უშუალოდ ფერმერმა უნდა განახორციელოს ის ღონისძიებები, რაც არა მარტო ფაროსანასთან ბრძოლა, რა თქმა უნდა, დაავადებებთან ბრძოლაც აქ და ზოგადად მცენარეს ჭირდება მოვლა, აგროღონისძიებები დროულად არის გასატარებელი. აი ეს საკითხები არის ის გადამწყვეტი, რომელმაც მოახდინა გარდატეხა. თუ ჩვენ ავიღებთ სტატისტიკას, მე შემიძლია გითხრათ, რომ შანდელთან ამ პერიოდთან შედარებით უკვე 5000 ტონით მეტი არის ექსპორტირებული. დაახლოებით 30 მილიონი ამერიკული დოლარი უკვე შემოსავალი გვაქვს. თხილი კიდევ არის დარჩენილი, მოსახლეობაში არის ეს თხილი. მოლოდინი აქვთ, რომ ფასი გაიზრდება ამდენად. ელოდებიან მარაგები არის ჯერ კიდევ შენახული და იმის მიხედვით, როგორც ფასის განვითარება იქნება, გაიყიდება. კი, მართალია, ეს ჯერ შორს არის მნიშვნელისგან, მაგრამ რაღაცა ბრუნდება და კარგია, რომ ინდიკაცია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალი წლისათვის უკვე ჩვენ დაუბრუნდებით იმ ნიშნულს, რაც ქონდა. წელს ქართული თხილის მოსავალი არის დაახლოებით 70000 ტონა. გაუტეხავ თხილზე არის საუბარი. წელს მივაღწიეთ ჩვენ 40000. ეს ერთ წელიწადში არის ძალიან დიდი ნახტომი. კარგი. ამ თხილიდან ღვინომდე რატო გადაწყვიტეთ რომ გადართული ყავით და რა არის დაგეგმილი ამაზე მოგვიყვება. მიზანი ამ კოლხური ღვინის ფესტივალის ჩატარებისა. ბატონო ალექსანდრე, ხა გადავიდეთ. თხილი უხდება. Ну, პირველ რიგში მოდით დავიწყოთ იმით, რომ დღეს საქართველოს სოფლიოში ცნობილია როგორც ღვინის სამშობლო და ჩვენ ამაზე ბერვი გვისაუბრიებ, საუბრობთ და ინტერესი საქართველოს მიმართ იმ დიდი ტურისტული ნაკადის სწორედ არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, სწორედ ის რომ ჩამოვიდნენ და ნახონ რა ხდება ღვინის სამშობლოში, როგორი ღვინო გვაქვს. სამწუხაროდ სამეგრელოს რეგიონი გამოეთიშა ამ ასე ვთქვათ დიდ ფერხულს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ტურისტული ნაკადის სწორედ წარმართვა ჩვენს რეგიონში. ის რომ დღეს ჩვენ გვაქვს ტურისტული ნაკადი ქუთაისის აეროპორტიდან, საიდანაც ძალიან დიდი ნაკადი ჩამოდის სამეგრელოში, ფაქტიურად მათი დაკავების ადგილზე საშუალება სამეგრელოში არ არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ სამეგრელო ერთ-ერთი გამორჩეული მხარეა ჩვენს ქვეყანაში, ერთ-ერთი ულამაზესი მხარეა და ბევრი ტურისტული ღირსშესანიშნაობა არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა, ტურისტი როდესაც ჩამოდის, მას გარდა კულინარიისა ჭირდება ასევე ღვინო. ამდენად ჩვენ სწორედ ის მაგალითი, რაც საქართველოში გვაქვს წარმატებული მაგალითი კახეთის, როდესაც ცირე მარნების და ცირე სასტუმროების განვითარება საშუალება მოგცა ტურისტი ადგილზე იქნეს დაკავებული და შემოსავალი ნახოს ჩვენმა მოსახლეობამ, სწორედ ამ მიმართულებით ვაპირებთ ჩვენს სიარულს. იქნება თუ არა თქვენთან საუბრის მომზადებისას აღმოაჩინე, რომ მაინც ტარდება რაღაც გარკვეული შეჯიბრის მაგვარი, ხო? ღვინოებს შორის. მე თვათ ამას ვერ დავარქვი კონკურსიდან და ყველაფრიდან გამომდინარე. ანუ ჯამში მაინტერესებს წახალისების თემებიც, რაც და როგორც არის, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც დამაინტერესა, რატომ შეირჩა დია სიმბოლოთ ამ შემთხვევაში, ანუ ამ კონკურსისა ეს ყველაფერი. აი კრიტერიუმებმაც დამაინტერესა ამ შემთხვევაში. მოდი ჯერჯერობით მაშინ შევჩერდეთ თვითონ დიაზე, აი სწორედ იმ ლოგოზე, რომელიც წარმოდგენილია. ეს არის კოლხური დედა, კოლხიშ დიდა, ანუ დია.
დიდა დია ერთი და იგივეა დედას აღნიშნავს ეს არის ქართველი კოლხი დედა რომელიც ცხენზე არის ამხედრებული ხელში უჭირავს ხრმა და მეორე ხელში ყანწი ეს არის ის რელიქვია რომელიც იქნა აღმოჩენილი 2005 წელს ორი აღმოჩენილი არის ცაიში ერთი აღმოჩენილი არის მარტვილის რაიონ მუხურჩაში და ერთი აღმოჩენილი არის სამოსზე საბერძნეთში. როდესაც საბერძნეთში აღმოაჩინეს ეს არტეფაქტი, მაშინვე განაცხადეს უცხოელმა მეცნიერებმა, რომ ეს არ არის ბერძნული. და ეს სწორედ 2005 წელს მოხდა მისი აღმოჩენა. ეს ადასტურებს იმას, რომ თარიღდება დაახლოებით მერვე საუკუნის ჩვენ წელთა აღრიცხვამდე და არის დამადასტურებელი იმის, რომ მთლიანად მთელი საქართველო იყო ვაზის კულტურის სამშობლო. ამდენად ჩვენ ავირჩიეთ სწორედ ეს სიმბოლო და გვინდა გვაქვს სურვილი რომ ამ ღონისძიებით ხელი შეუწყოთ პოპულარიზაციას ჩვენს რეგიონში ვაზის გაშენების კოლხური ჯიშების რომლებიც უმრავლესობა სამწუხაროდ მოსაპოვებელი არის და თავიდან არის გასაშენებელი თუმცა ძალიან აქტიურად გვეხმარება ჯიღაურას მეურნეობა სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის ამავე დროს ძალიან ბევრი გეგმას ენერგომეურნეობისა თქვენთან რო შეიქმნას ბატონ ალექსანდრე არის ამის არის არის რა თქმა უნდა არის უკვე მოწყობილიც არის ერთ-ერთ ჩხოროწყუს რაიონში არსებობს უკვე ეს ერთ-ერთი ღვინის კომპანიის მიერ არის მოწყობილი ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მოყვარულები უკვე ვინც გააშენა ვაზის ჯიშები და ამავე დროს უკვე ერთი წელი წადია რაც სოფლის მეურნეობის სამინისტრომ საგრანტო პროექტებში ჩადო სწორედ ის კომპონენტი რაც ითვალისწინებს 70%-იან გრანტს ეგრული ღვინის ჯიშების გაშენებას. აღსანიშნავია ისიც რომ ძალიან ბევრი მეგრული ღვინის ჯიში გატანილი არის ევროპაში და დღეს მას ევროპული სახელი ქვია. მხოლოდ ამპელოგრაფიის წინგში შეიძლება ინახოს რომ ის ევროპული ჯიში თურმე ყოფილა კოლხური წარმოშობის. ეს სტარტი იქნება, მაგრამ თქვენ გეგმავთ რომ სწორედ იმ ბიზნეს მისაღწევად, რაც თქვა დასახული გაქვთ ამ ყოფნა გამომდინარებს, გავსი თქვა კონკურსები, ფესტივალები ყოველწლიურ სახეს მიიღებს და ამით იქნება ეს არის საკმაოდ მასშტაბური, ამ მასშტაბის ღონისძიება ჯერ არ ყოფილა ჩატარებული სამეგრელოში, ტარდება ჩვენი ადმინისტრაციის მიერ. ყავს ძალიან ბევრი სპონსორებიც, მე მინდა მადლობა გადაუხადო მათ ამ ღონისძიების მოწყობის დახმარებაში. აქ წარმოდგენილი იქნება როგორც კოლხური ვაზის განაწარმოები ღვინო, ასევე აქ წარმოდგენილი იქნებიან ის მცირე მარნები, რომლებიც მოღვაწეობენ ზოგადად საქართველოში, სხვათაშორის მესხეთიდან იქნება წარმოდგენილი, აჭარიდან იქნება წარმოდგენილი, იმერეთიდან, უკახეთიდან, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი. ამავე დროს მოეწყობა მასტერკლასები, მოეწყობა აგრეთვე შემეცნებითი სახის მცირე გაცნობიტი ლექციებიც, ეს ყველაფერი ღია სივრცეში. ჩამოყვანილი და მოწვეული ყავს ისეთი დიდი ასე ვთქვათ მეცნიერებიც, ასევე სომელიეებიც, სომელიეთა ასოციაციასთანაც თანამშრომლობთ. ძალიან ცნობილი ბევრი ის ადამიანი მიიღებს მონაწილეობას, რომელიც ჩვენი საზოგადოებისთვის ცნობილია. სულ რამდენი მონაწილეობაა კოლხური ღვინის? ცოვანი ჩვენი ბატონი ბონდო კალანდაძეს თქვენც იცნობთ, მე მგონი შეიძლება არის ტელევიზიით. ასევე ახალგაზრდებიც იქნებიან მოწვეული. საკმაოდ მასშტაბური ღონისძიებაა, მაგრამ ეს არ არის მარტო, ასე ვთქვათ, მხოლოდ ღვინო, აქ იქნება წარმოდგენილი ყველა ის ნაწარმი, რომელიც იწარმოება როგორც სამეგრელოში, ასევე სხვა რეგიონებიდან. ასევე მინდა აღნიშნო კიდევ ერთხელ მესხეთის როლი, როდესაც თქვენც ნახავთ მესხეთი წარმოადგენს როგორც ღვინოს, ასევე სხვა პროდუქტებს, რომელიც იწარმოება და მივიწყებული არის დღეს სამწუხაროდ ხდება მისი აღდგენა. ამავე დროს აქ იქნება გასართობის სივრცე ბავშვებისათვის. რა თქმა უნდა გვაქვს სურვილი იმის, რომ ყოველ წელიწადს განხორციელდეს ასეთი ღონისძიება. ასე რომ გელოდებით. მადლობა დიდი, მადლობა დიდი მოპატიჟებისთვისაც, აუცილებლად ალექსანდრე მოწერელიას მადლობა მობრძანებისთვის. BMG-ზე სულ მალე იხილავთ მასთან ინტერვიუს, ასევე სხვა მსიახლეებს, რომელსაც ამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი სულ მალე
კიდევ დამატებით ეწვის PMG-ს.